მოგესალმებით ჩემო კარგებო. ვაგრძელებ გზობის გაკვეთილებს. დავიწყე ბავშვის ჟაკეტის მოქსოვა. როგორც ხედავთ, იქსოვება რეგლანის სტილში. ავკრიფე რამდენიმე თვალი, ეს თვლები გავყავი 4 ნაწილად. უფრო სწორად 5 ნაწილად, იმიტომ რომ წინ იქნება ჩახსნილი, ასე გადავწყვიტე. ჟაკეტის სტილში იქნება. და აი ასეთი ორნამენტი გამოვიყენე. ცოტას კიდევ მივუმატებ და შემდეგ ისევ გაჩვენებთ ჩემს ნაქსოვს. ის შეცილებას რომ გქონდეთ 100% ძლიერი მზარდი თმა. ასე რომ მე შემიძლია ვატარო ჩემი თმა ძლიერი და გრძელი ისეთი როგორიც მინდა. შეადარე მასი და ხარისხი პრიკორა. აი მოიქსოვა უკვე ამდენი. მოიქსოვე უკვე, ესე იგი, სახელოები მოიქსოვე. ეკამდე ჩამოვედი. რეზინის გარეშე ვქსოვ. გავუკეთე აქ აი ესეთი ზოლი, ასე ვთქვათ, რაზედაც დაკერდება ღილები. გავაკეთე პეტლები. აი ესეთი პატარა პეტლები. და ეხლა ვქსოვ კაპიშონს თავზე გადმოსახურ აი ესეთ ქუდს. მე ავირჩია ესეთი სტილის კაპიშონი. ნახეთ როგორია. ესეთი იქნება. ერთი წამით გაჩვენებთ. ესეთი იქნება. და ახლა მინდა გაჩვენოთ თუ როგორ გამომყავს აი ესეთი ფორმა. გადმოსახური კაპიშონის აი ესეთი ფორმა. კაპიშონისთვის აი აქედან ამოვიყვანე თვლები საყელოდან. ამოვიყვანე თვლები. აი აქ. და ეს თვლები არის რაოდენობით 40 თვალი. 40 თვალი. შემდეგ აი ესე ავიყვანე ზევით. მოვქსოვე რამდენიმე რიგი. ეს არის გუღმა მხარე, ანუ შიგნითა კაპიშონის შიგნითა მხარეა. და ვქსოვ, ესე იგი, მარტო აი ამას. ამ ხარეს არ ვქსოვ. პირველი თვალი გადამაქვს. და ნახეთ, მივედი აი აქ. სადაც მე თვლებს ვაკლებ. ანუ კი არ ვაკლებ, ესე იგი, აი ამას და აი ამების თვლებს ერთად ამოვიყვან. ნახეთ, აი ამას და ამას ერთად ამოვიყვან, ერთად.
და მოხდება შეერთება და გამოდის აი ესეთი კუთხე. ესეთი კუთხე გამოდის. შემდეგ შემოვატრიალებ. ამას აღარ ვხსოვ. ანუ ამას შემოვატრიალებ. ეს შემოვატრიალე და აი ეს არის უკვე წაღმა მხარე. გაბიშონის წაღმა მხარე, ის გამოიყურება ასეთნაირად. პირველი თვალი გადამაქვს. არა, ეს ბოლო თვალი არ მომეკსოვა. აი ნახეთ. აი ამისი და აი ამისი შეერთების ადგილი. აი ესე გამოიყურება. ეხლა ნახეთ. აი ამ ორ თვალს, ამას და ამას ერთად ამოვიყვან. აი ესე. ეხლა შემოვადრიალებ. გადავიდან პირველ თვალს. და ვქსოვ. აი ესე. ახლა ვუახლოვდები აი ამ საზღვარს. საზღვარს, გამყოფ საზღვარს, ხო ხვდებით? ესე იგი, ნახეთ. აი ამ ნაწილს და აი ამ ნაწილს. ეს არის გამყოფი საზღვარი. მივადექი ახლა ამ საზღვარს და აი ამას და ამ თვალს ერთად ამოვიყვან და მოხდება შეერთება. შეერთება, აი ეს. აი ეს შეერთება. გესმით? აი ნახეთ როგორი ქცევა. აი და კეთდება აი ასეთი როიტყვიან ასეთი სივრცე. კაპიშონი. შემოვატრიალებთ ასე და პირველ თვალს გადავიტანთ და ასე ვაგრძელებთ ქსოვას. ფლები უნდა ითვალოთ, იმიტომ რომ აი ამ სტილის კაპიშონი უნდა იყოს აი ესეთი. აქ ზუსტად ერთი რაოდენობის ფლები უნდა იყოს და აქ კიდე უნდა აკლდებოდეს, გესმით? აი შეერთების ადგილი, შეერთების ადგილი სადაც არის, ხო? ესე იგი, აი ეს ფლები სათითაოდ ყოველ რიგში მიყვება და ეს რომ მოიქსოვება, მთლიანად უნდა ამოიწუროს აი ამ თვლების რაოდენობა, ხო ხვდებით? ახლა მე მაგას ვაკეთებ ზუსტად. აი, მივედით საზღვართან, შეერთების ადგილას. ეს თვალი და ეს უნდა შევაერთოთ. აი, ესე. და კიდევ ერთი რიგი. მოგხსოვეთ და გამოიყურება ასეთნაირად. ეხლა ვე გაჩვენებთ. ეხლა ვე გაჩვენებთ რა კეთდება და რა იქსოვება. აი, ჩემო კარგი, ნახეთ. იქსოვება აი ასე. ხვდებით? აი, აქ კარგად ჩანს. ვქსოვ აი ამას სიგრძე სიმაღლეში და თან ვიყენებ აი ამების თვლებს გვერდით. გვერდით აი ამ ნაწილების თვლებს და აი ესე გამომყავს თავზე გადმოსაცმელი აი ესეთი ქუდი. დროებით, გემშვიდობებით და შეგხვდებით, როცა მოვქსოვ აი აქამდე. აი
აი, როგორც ხედავთ, უკვე მოვგზავნე ამდენი. და დარჩა სულ რაღაც 3 თვალი. და აი ეს თავზე გადმოსაცმელი მოიქსოვება. რაღაცი ჯამით. ესე იგი, ეს არის შიგნით მხარე. ერთი და ორი. ვქსოვთ ორივე თვალს ერთად. ერთი თვალი ეკუთვნის აი ამ ერთი თვალი ეკუთვნის აი ამ მას, ხოლო მეორე თვალი ეკუთვნის ამ ნაწილს. აი ნახეთ, აი ესე გამოდის. ხლა შემოვადრიალოთ ეს. აი ეს არის უკვე ბოლო რიგი. ამოიწურა თვლები აქეთაც. ეს ერთი რიგიც მოგზავნოთ. ითხოვს თვითონ ნაქსოვი. აი ეს ერთი თვალი დარჩა. ესე მოგზავნოთ და მოჩა. აქეთაც და აქეთაც აღარ დარჩა თვალი. აი ამის თვლები მაქვს მხედველობაში გვერდით გვერდითა გვერდების გვერდების თვლები. და ახლა უკვე შეგვიძლია რომ დავხუროთ თვლები. ესეც ასე. Ну, ვისაც არ უნდა რო ახლა ესე გამოჩდეს, ну, შეიძლება მე აი ეს ნახეთ, შეიძლება მოვაქსოვო. მაგრამ მეგონი არ არის საჭირო. აი ესეთი. ახლა მე ამას ჩავა, მაგრებ, ისე რომ აი ესე არ ჩანდეს.